გამარჯობა, ეს ჰეშტეგია სოციალური მედია პროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის საჭარის ტელევიზიის ეთერში. დღეს გადაცემის წამყვანები ვიქნებით ჩვენ, მაგდა მაროაშვილი და მარიამ ტაგიძე. მოგესალმებით. გადაცემის პირველ ნაწილში სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ შეზღუდული შესაძლებლობების პირებისთვის სტატუსის დადგენის სისტემისა და ამ მხრივ არსებული მოდელების შესახებ, თუ რა გამოწვევებია და როგორ შეიძლება რეალობის შეცვლა. გადაცემის შემდგომ ნაწილებში კი სტუმრებთან ერთად მიმოვიხილავთ საქართველოს პრემიერ-მინისტრის ვიზიტს ამერიკაში, სადა სახელმწიფო მდივნის მაიკ პომპეოს შეხვედრის დეტალებს და ამ შეხვედრის ფარგლებში გაკეთებული განცხადებების შესახებ. შეგახსენებთ, რომ გადაცემა პირდაპირ ეთერში გადის ჩვენს Facebook გვერდზე, სადაც შეგიძლიათ იაქტიუროთ და მოგწეროთ თქვენთვის საინტერესო თემები და საკითხები. ვიწყებთ საუბარს ჩვენი გადაცემის პირველი თემის შესახებ, საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო გაეროს ბავშვთა ფონდისა და საქართველოს სოციალურ მუშაკთა ასოციაციის მხარდაჭერით აჭარის რეგიონში ახორციელებს პროექტს, რომელიც მიზნად ისახავს გაუმჯობესოს შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის დადგენის სისტემა. პროექტის მთავარი მიზანია ქვეყანაში დღემდე არსებული სამედიცინო მოდელი, რომელიც შეზღუდულ შესაძლებლობას განიხილავს როგორც დაავადებას, შეიცვალოს შეფასების სოციალური მოდელით, რომელიც ყურადღებას ამახვილებს საზოგადოებაში არსებულ ბარიერებზე, სტიგმაზე, სისტემურ ხარვეზებზე, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს არ აძლევს საკუთარი პოტენციალის რეალიზების საშუალებას. რატომ არის მნიშვნელოვანი არსებული სისტემის ცვლილება და რა ეტაპზეა პროექტი? ამჟამად ამ შესახებ ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან მაგული შაღაშვილი, გაეროს ბავშვთა ფონდის კონსულტანტი შეზღუდული შესაძლებლობის საკითხებში და ნინო ოდიშარია, ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური დაცვის დეპარტამენტის ხელმძღვანელი. მოგესალმებით. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ჩვენ ამ პროექტის შესახებ საუბარი რამდენიმე თვის წინ დაიწყეთ, როდესაც ემზადებოდით თქვენ ამ ნაბიჯის გადასადგმელად. ჩვენ ყველა შეგვიძლია შევახსენოთ, რატომ არის მნიშვნელოვანი ამ პროექტის განხორციელება არამარტო აჭარაში, მთელი საქართველოს მასშტაბით, და რა შეიცვლება ძალიან ბევრი ადამიანისთვის მას შემდეგ, რაც სამედიცინო მოდელს სოციალური მოდელი ჩაანაცვლებს. კი ბატონო, მე დავიწყებ. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია. ეს პროცესი დიდი ხანია ნელ-ნელა იწყებოდა, თუმცა 2017-ში უკვე აქტიურ ფაზაში გადავიდა. დავიწყეთ იმაზე ფიქრი, თუ რა ინსტრუმენტები უნდა ქონოდა იმისთვის, რომ ადამიანის სოციალური ფუნქციური შეფასება გაგვეკეთებინა. როგორც იცით, ახლა საქართველოში არის დიაგნოზზე დაფუძნებული სამედიცინო შეფასების მოდელი, რაც იმას ნიშნავს, რომ გარკვეული დიაგნოზების მქონე ადამიანები ხდებიან შშმ პირის სტატუსის მატარებლები და ამის შემდეგ მათ ეძლევა შესაძლებლობა, რომ მიიღონ სოციალური პაკეტი თუ ესა თუ ის სერვისები. ჩვენ გვინდოდა რომ უფრო ფართოდ დაგვენახა ეს და ეს პასუხისგებლობა და ვალდებულებაც აქვს ქვეყანას, რომ გადავიდეს ამ ახალ ფუნქციური შეფასების მოდელზე. და აქედან გამოდიერე გაეროს ბავშვთა ფონდთან ერთად დავიწყეთ მუშაობა. პირველი ეტაპი იყო თვითონ ინსტრუმენტების შერჩევა. ძალიან დიდი ხანი დაგვჭირდა ამისთვის, სხვადასხვა ქვეყნების მოდელებს გავეცანით. ჰქონდა ძალიან ისეთი აქტიური სამუშაო ჯგუფი სხვადასხვა ორგანიზაციების ჩართულობით. უფროსების, ანუ 18 ზემოთ ადამიანებისთვის ავიღეთ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ერთ-ერთი ინსტრუმენტი HUDAS 2, ხოლო ბავშვებისთვის, რადგანაც ესეთი უნივერსალური ინსტრუმენტი არისო, დავეყვდენთ ისევ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის გამოცდილებას, ავიღეთ მათი ერთ-ერთი ინსტრუმენტი და მისი გადაკეთება დავიწყეთ და საქართველოს რეალობაზე მოეკება. საინტერესოა ეს სამედიცინო მოდელიც და სოციალური მოდელიც მნიშვნელოვანია, რადგანაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების ყოველდღიურ ცხოვრებაზე აისახება გარკვეულწილად. აი ამ ყოველდღიურობიდან გამომდინარე სამედიცინო მოდელის რა უარყოფითი მხარეები შეიძლება დავინახოთ რაღაც კონკრეტული მაგალითებით, რომ უფრო მარტივად განვმარტოთ ჩვენს მაყურებელს. დიდი მადლობა, ძალიან კარგი კითხვა არის, კარგად დასმული კითხვა, ანუ რა განსხვავება შემოდის. დღესდღეობით სისტემა განიხილავს ადამიანის დიაგნოზს, თუ რა სახის ნოზოლოგია აქვს ადამიანს და რამდენად შეიძლება ამ დაავადებამ გამოიწვიოს ეს შეზღუდული შესაძლებლობის ესა თუ ის ხარისხი. შეიძლება იყოს მძიმე შეზღუდვა, ანუ მკვეთრად გამოხატული, შეიძლება იყოს მნიშვნელოვნად გამოხატული და ასე შემდეგ.
სამედიცინო მოდელის მიხედვით რაც გვაქვს ხო დიაგნოზი შეიძლება ბევრს ვერაფერს გვეუბნებოდეს რომ კონკრეტული ადამიანის შემთხვევაში მაგალითად როგორ აისახება ეს დიაგნოზი მის ყოველდღიურ ცხოვრებაში მაგალითად რამდენად უშლის გადაადგილებაში ხელს რამდენად უშლის კომუნიკაციაში თვითმოვლაში საზოგადოებრივ საქმიანობაში დასაქმებაში ხელს ამას ვერ ხედავთ იმიტომ რომ ყველა ინდივიდი არის ცალკეული და ეს შეიძლება შეზღუდული შესაძლებლად დიაგნოზი სხვადასხვანაირად აისახებოდეს მაგალითად ვამბობთ ხოლმე ხშირად რომ ცერებრული დამბლა არის ძალიან ფართო ესეთი დიაპაზონის დარღვევა ხო და ამ დიაგნოზის მქონე ბავშვებს შეიძლება სხვადასხვა ტიპის საჭიროებები ჰქონდეს სხვადასხვანაირად აისახებოდეს აქ სოციალური გარემოც გაითვალისწინება თუ თავიდანვე არ მოხდათ ახმარება შეიძლება დამზიმდეს დიაგნოზი მაგრამ სისტემა დღევანდელი სისტემა ხედავს მხოლოდ ამ დიაგნოზს და ანიჭებს შეზღუდულ შესაძლებლობას და რა თქმა უნდა ადამიანს ბავშვს კონკრეტულად მიუწვდება ხელი სხვადასხვა პროგრამაზე ვერ ვიტყვით რომ ეს არის საერთო ჩაკეტილი სისტემა მაგრამ იმისთვის რომ შეიცვალოს და რატომ გვინდა რომ შემოვიდეს სოციალური ხედვა და ფუნქციონირება ასევე შეფასდეს იმისთვის რომ დაინახოს სახელმწიფო ცალკეული საჭიროებები ერთის მხრივ რომ როგორ ფუნქციონირებს ადამიანი მაგალითად გარკვეული დიაგნოზიდან გამომდინარე მას ხომ არ აქვს გადაადგილების პრობლემა თვითმოვლის პრობლემა კომუნიკაციის ქცევაზე ხომ არ აისახება აქედან გამომდინარე მე ხომ არ ეზღუდება განათლება სოციალური და ასე რომ ვთქვათ გარემო ბევრ ბარიერს ხომ არ უქმნის და ეს შეფასება უნდა იქნას ერთიანად განხილული, რა თქმა უნდა, სოციალური ან ბიოფსიქოსოციალური მიდგომა არ გამორიცხავს ჯანმრთელობის მდგომარეობის გათვალისწინებასაც აუცილებელი არის რომ ვიცოდეთ, იმიტომ რომ ფუნქციური შეზღუდვა ასევე გარკვეულწილად მომდინარეობს სწორედ ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობიდან და მნიშვნელოვანი არის რომ არამხოლოდ დიაგნოზი დავინახოთ, არამედ დავინახოთ ამ დიაგნოზის გავლენა ადამიანის ყოველდღიურ ცხოვრებაზე, ისე განისაზღვროს სტატუსიც რომ ეს ყველაფერი გათვალისწინებული იქნას და პლუს რა სიახლეთ შემოდის ეს იქნება რომ ინდივიდუალური საჭიროებები იქნება უფრო რეალისტური სახელმწიფო უფრო ადვილად დაინახავს იმ საჭიროებებს რაც შეზღუდული შესაძლებლობის და პოლიტიკაც უფრო დაიგეგმება ინდივიდუალურ საჭიროებზე მორგებით და ასევე ჩვენ სისტემაში მე რო ვისაუბრებთ ნერგავთ იმასაც რომ სოციალური პროფილი შეფასდეს რომ ადამიანს თუ აქვს დამხმარე საშუალება ეტლი ხელჯოხის მენის აპარატი და ასე შემდეგ ესაც როგორ ეხმარება მას ამ ფუნქციონირებაში ანუ უფრო კომპლექსური ხდება მიდგომა. შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ სამედიცინო მოდელი მაგათად გარკვეული სახის სტერეოტიპებს და სტიგმებს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების შესახებ ამყარებს. და თუ იქნება სოციალური მოდელი დამხმარე საშუალება იმ პროცესში, რომ ეს სტერეოტიპები დაიმსხვრეს, სტიგმა აღარ იყოს და შესაბამისად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების იგივე ვთქვათ, დიაგნოზის შესახებ საზოგადოებაც იყოს უფრო მეტად ინფორმირებული. კი ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად მაგული მათ ახსენა რომ 2-3 მიმართულება ხა მე მაგალითად ვილაპარაკებ სამედიცინო და ფუნქციურ შეფასებაზე ამ ორი მიმართულების გაერთიანება რადგანაც მნიშვნელოვანია ვნახოთ რა ეს ფუნქციური შეფასება და შეზღუდვა მე უკან რა გავლენას აკეთებს ზუსტად იმ ადამიანის სამედიცინო ჯანმრთელობის მდგომარეობაზე და ექიმები როგორ უყურებენ ამ ყველაფერს და შემდეგ ექიმები და სხვა პროფესიონალები როგორ დაეხმარებიან ამ ადამიანს რომ შევიდეს საზოგადოებაში და მისი ინკლუზია მოხდეს არა ის რომ ხოთ მას აქვს დიაგნოზი და დამთავრდა მას ვაძლევთ სტატუს მას შეიძლება რაღაც ჯანდაცვის პროგრამებში ვთან სოციალურ პროგრამებში აქტიურდება არა უნდა გავაღოთ ფართოდ კარები და ამაში ყველა მიმართულება არა მარტო ჯანმრთელობის და სოციალური აქ განათლება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი სხვა მიმართულებები სადაც ყველა ერთად უნდა შეიკრიბოს და თქვას რომ აი ამ ადამიანს უნდა დავეხმაროთ სოციალურ ინკლუზიაში როგორ უნდა გავაკეთოთ ეს ყველა პროფესიონალმა რა როლი უნდა შეასრულოს და რა თქმა უნდა ისიც ძალიან მნიშვნელოვანია მაგული მაღნიშნა რომ ამ ადამიანების ინდივიდუალურ საჭიროებებს საბოლოო ჯამში შევითხოვთ და დავეხმარებით მათ რომ ეს ბარიერები დავანგრეოთ. ეს არ იქნება ადამიანის მხოლოდ სამედიცინო საჭიროების დაკმაყოფილებაზე ან განკურნებაზე როგორც, თუმცა ეს ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტია ყველა ჩვენთაგანისთვის, თუმცა ასევე ის ბარიერები რაც არსებობს, სტიგმა, ფიზიკური ბარიერები და ასე შემდეგ ეს ბარიერები გავარღვიოთ, რომ ეს ადამიანები ჩვენი ცხოვრების ყოველდღიურ ნაწილში შემოვიდნენ. შეგვიძლია ვთქვათ ამ პროცესში, რამდენად მომზადებულები იყვნენ თავშესაძლებლობის შესაძლებლობის მქონე პირები, როგორც ვიცით, უკვე დაიწყო ამ პროექტის განხორციელება ჩვენს რეგიონში, რამდენად ინფორმაციულად მომზადებულები იყვნენ, ვთქვათ,
მათი ახლობები, სამედიცინო პერსონალი, ყველა ის ადამიანი, რომელიც მონაწილეობს ამ პროცესში. კი ბატონო. ანუ რეალურად დავიწყეთ, ესე იგი პრაქტიკაში უკვე ეს პროექტი და 2019 წლის აპრილის დასაწყისში, როდესაც უკვე მომზადდნენ წინუძღოდა სპეციალისტების ხანგრძლივი მომზადება, ამიტომ რომ არსებულ სისტემას, აი რომ დავალაგოთ არსებულ სისტემას და დაემატა ფუნქციური შეფასება, დაემატა სოციალური პროფილის, ასე რომ ვთქვათ, შედგენა. დავიწყებ იქიდან, რომ აჭარაში არსებობს 6 სამედიცინო დაწესებულება, რომელსაც სამინისტროსთან აქვს ხელშეკრულებით გადაცემული უფლებამოსილება, რომ დაადგინო შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსი. აქედან 2 არის მონოპროფილური, 4 არის მრავალპროფილური, რაც ნიშნავს, რომ 2 აქედან არის ერთი ფსიქონევროლოგიური და მეორე ონკოლოგიური კლინიკა საავადმყოფო გახლავთ. ანუ ცალკეული მიმართულები დანარჩენი 4 დაწესებულება მრავალპროფილურია, მუშაობენ სხვადასხვა სახის დარღვევების მიხედვით ადგენენ შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსს. რა თქმა უნდა, მათთან მოხდა სამუშაო შეხვედრები თავად ამ დაწესებულების პერსონალთან, მენეჯმენტთან. თებერვალში დაიდო სწორედ სამინისტროს ამ სამედიცინო დაწესებულებებსა და საქართველოს სოციალურ მუშაკთა ასოციაციას შორის ურთიერთგაგების მემორანდუმი, სადაც თითოეული არის უფლებამოსილება განისაზღვრა და ეს თანამშრომლობა დაიწყო აქედან. შემდგომ, რა თქმა უნდა, მოხდა პერსონალის მომზა ახალი პროფესიონალების, ეს გახლავთ ფუნქციური შეფასების სპეციალისტები, აჭარის კადრი გადამზადდა და ასევე შემთხვევის მენეჯერები დავარქვით იმ ადამიანებს, რომლებიც ადგენენ სოციალურ პროფილს და მიყვებიან თავად სტატუსის მაძიებელ ან ამ პროცესით დაინტერესებულ პირებს მთლიანად პროცესში. შესაბამისად, მათი პასუხისმგებლობა, მე მგონი, ყველაზე დიდია, შეგვიძლია ვთქვათ. დიახ, რა თქმა უნდა და ჩვენც ამისთვის ვართ აქ და ხშირად გვიწევს ჩამოსვლა, რომ სწორედ მათთან გარდა ტრენინგებისა, გარდა სამუშაო შეხვედრებისა, ის რომ ინსტრუმენტით როგორი იმუშაო, ქალბატონო ანაცემ აღნიშნა დასაწყისში, რომ რა ინსტრუმენტები იქნა შერჩეული. როგორი იმუშაო პროცესის სწორედ როგორ წავიდეს, ინფორმირებული თანხმობა დგება პირველ რიგში, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის, ანუ სტატუსის მაძიებელ ადამიანთან ან მის კანონიერ წარმომადგენელთან და მიეწოდება ინფორმაცია ამ პროექტის შესახებ, პილოტის შესახებ და მეორე გადის კი ბატონო. სპეციალისტების ჩართულობა, შეშუმპირების და მათი ოჯახის წევრების, თუმცა აი ამ სოციალურ მოდელში, თუმცა ასე მნიშვნელოვანი როლი შეიძლება ეკისრებოდეს საზოგადოებასაც. აი საინტერესოა საზოგადოების ადგილი ამ სოციალურ მოდელში, რა ადგილას არის და როგორ შეიძლება მოერგოს, ასე ვთქვათ, უფრო მეტად მიმღებელი გახდეს. დიახ, აი დავასრულებ, რომ პროფესიონალები მომზადდნენ, მუშაობენ და კითხვა იყო კიდევ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან. საქართველოს სოციალურ მუშაკთა ასოციაცია ასევე ატარებს გასულით შეხვედრებს ატარებს. ხდება ყველა მუნიციპალიტეტში, შუახევში არის ერთ-ერთი დაწესებულება, ქობულეთში და ასე შემდეგ. თემს ხდება, რომ ზოგადად ცნობიერება ამ მიმდინარე პროცესების შესახებ უფრო ამაღდეს ადამიანებში და უთხრათ, რომ ეხლა კი არ ეცვლებათ ამ პროექტის ფარგლებში სტატუსი, მაგრამ ეს პროცესი მათი დახმარებით უნდა განხორციელდეს, რომ დავინახოთ, რას ვაკეთებთ სწორად და რას არა. ეხლა საზოგადოების როლი ზოგადად რაში არის? სოციალურ მოდელზე როცა ვსაუბრობთ ხოლმე, ვამბობ ყოველთვის, რომ სოციალური მოდელი არის ძალიან ფილოსოფიური მიდგომა საკითხის მიმართ, რა ძალიან სტატუსის განსაზღვრა ამის ერთი შესავალი, ასე რომ ვთქვათ, საფეხური არის, რომ სწორი მიდგომა იყოს სტატუსის განსაზღვრასთან დაკავშირებით და თუ გვინდა რომ ქვეყანაში სოციალური მოდელი არსებობდეს, პირველი უნდა იყოს მიმღებლობა იმის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი ლიმიტირებული კი არ არის ყველაფერში და შეზღუდული მას აქვს საკმაოდ კარგი პოტენციალი, ამიტომ ვამბობთ ხოლმე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი. არა, დაუშვათ მრავლობითი, იმიტომ რომ რაღაცა ის არის, ხომ, რაღაც სფეროში შეზღუდულია მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა. გამომდინარე და ის ადამიანი არ არის ავად. აი ეს არის სამედიცინო მოდელი, რომ ამბობს, რომ არის. ამიტომ მნიშვნელოვანი არის სწორედ საზოგადოების დამოკიდებულების შეცვლა. ყველა ასპექტში იქნება მოქალაქე, იქნება პროფესიონალი, ანუ ექიმი, ექიმას სწორედ უნდა განუმარტოს თავად ადამიანს, რა არის შეზღუდული შესაძლებლობა. ოჯახებს არ უნდა უთხრან, რომ თუ ადამიანს ბავშვს აქვს შეზღუდული შესაძლებლობა, მათი ცხოვრება დამთავრდა, არამედ უნდა დააკვალიანონ
არსებობს აჭარაში ძალიან ბევრი კარგი იგივე ადრეული ინტერვენციის პროგრამა და ასე შემდეგ. Და მიმღებლობა განათლების სისტემაში მიმღებლობა ძალიან მნიშვნელოვანი არის და ასევე ზოგადად ჩვენს გვერდით რომ იყვნენ ადამიანები, ან ხშირად უნდა დავსვათ ხოლმე შეკითხვა, სად არიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები, როცა განათლებას ვიღებთ, როცა დასაქმებული ვართ და როდესაც ვერთობით, აი სად არიან ეს ადამიანები. Და იმისთვის რომ ამ კითხვას დადებით პასუხს გაესვას გაეცეს ხოლმე, აუცილებელია კიდევ სახელმწიფოს როლზე ვისაუბროთ, რამდენად დაეხმარება ეს პროცესი სოციალურ მოდელის დანერგვის სახელმწიფოს რომ შეასრულოს ის ვალდებულებები, რაც აკისრია იგივე თქვათ გაეროს კონვენციის მიხედვით და ასე შემდეგ. კი ბატონო, პირველ რიგში თვითონ ეს სამედიცინო მოდელიდან გადასვლა ა სოციალურ მოდელზე არის ერთ-ერთი პასუხისგებლობა, რომელიც სახელმწიფომ აიღო კონვენციით. თუმცა, ამასთან ერთად მინდა გითხრათ აი მაგული მახსენა. სოციალური მოდელი ფილოსოფიური მცნებაა და ძალიან ფართოა. ჩვენ ეხლა რაც დავიწყეთ პატარა ნაბიჯი და დავიწყეთ გაეროს ბავშვთა ფონდთან ერთად, ეს არის სტატუსის დადგენის ფუნქციური შეფასება, რომელიც სოციალური მოდელის ერთ-ერთი ფუნდამენტი პატარა ნაბიჯია. თუმცა, როცა ვსაუბრობთ უფრო ფართოდ სოციალურ მოდელზე, აქ მხოლოდ ჩვენი სახე, ჩვენი სამინისტროს ჩართულობა არ არის საკმარისი. თლიანად, აი როგორც კი დავიწყებთ და მოგვეცემა შესაძლებლობა, კარგად გავიაზროთ ის შედეგები, რასაც ეს შეფასებები მოგვცემს და მაგული სწორად ახსენა, კარგად დავინახავთ მოსახლეობის საჭიროებებს ინდივიდუალურს, უკეთესად შევძლებთ როგორც ჩვენი სამინისტრო, ასევე სხვა სამინისტროები და ადგილობრივი თვითმართველობები დაგეგმონ ის ინტერვენციები იმისთვის, რომ ამ ადამიანებისთვის ინკლუზია გახდეს ძალიან მარტივი, ისინი ჩვენ გვერდით იყვნენ და ჩვენთან ერთად ჩაერთონ საქმიანობაში, გართობაში, კულტურულ აქტივობაში, პოლიტიკურ თუ სოციალურ ცხოვრებაში. ცვლილებები იწყება ეტაპობრივად, როგორც აღნიშნეთ. საინტერესოა, რა გრძელვადიან შედეგებზე შეიძლება იყოს ეს ყველაფერი გათვლილი და აი წლების შემდეგ რა არის თქვენი მიზანი, რა არის ამ მოდელის მიზანი, როგორი რეალობა უნდა მივიღოთ, როგორ რეალობაში უნდა ვიცხოვროთ? ეს ძალიან ისეთი კითხვა ფილოსოფიური, რა გვინდა მომავალში. პირველ რიგში ისევ და ისევ მინდა გითხრათ, რომ პირველ რიგში ეს პილოტი გვანახებს ინსტრუმენტები მუშაობს თუ არა და ეხლანდელ მოდელთან შედარებით, რაც გვაქვს სამედიცინო მოდელი, ვის დავინახავთ სისტემაში, როგორ ადამიანებს, როგორ ბავშვებს, ვინ არიან, ვინ მიიღებს უფრო მეტ შესაძლებლობას, რომ დავინახოთ როგორ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი და რომლები შეიძლება უკანა პლანზე გადავიდნენ. ეს ყველაფერი კარგად უნდა გააზრდეს. ვნახოთ ასევე, ვის რა დახმარება ჭირდება, როგორც ვთქვით უკვე პოლიტიკის დაგეგმაში ძალიან მნიშვნელოვანია მონაცემები გქონდეს, რომ უკეთესი პროგრამები დაინერგოს, უკეთესად გაიღოს კარი ამ ადამიანებისთვის, ამ ბავშვებისთვის, იმისთვის რომ ბაღებში, სკოლებში, უნივერსიტეტებში, სამუშაო ადგილებში, გასართობ ადგილებში ყველგან ერთად ვიყოთ. ამისთვის ჩვენ ვიცოდეთ რა საჭიროებებია. ეს საჭიროებები არ არის მხოლოდ ფულად დახმარებებში გამოსახული. მე მგონია, რომ ეს ერთ-ერთი პატარა კომპონენტია ამ ყველაფრის. ბარიერები, ფიზიკური სტიგმა, როგორიც გვაქვს, და ასევე ის გარემო და ის მასალები, რასაც ხმარობთ, რომელიც შეიძლება მათთვის არ არის ხელ მისაწვდომი, იგივე ვთქვათ, უსინათლოებისთვის, ეს შეიძლება იყოს მენადაქვეითებურს, ანუ ვინც შეიძლება იყოს და ამ ყველა ადამიანს უკეთესად დავინახავთ, უკეთესად დავთვლით, უკეთესად დავინახავთ ინდივიდუალურ საჭიროებებს რაიონების მიხედვით. ანუ აღარ იქნება მხოლოდ კვეთრად და მნიშვნელოვნად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი. არა, აქ იქნება აი ადამიანი, რომელსაც ესაჭიროება ეს. და მნიშვნელოვანია ეს ცვლილებები მოახდეს ამ პირების ჩართულობით. აი ეგ მინდა და მეთქვა, რაც კიდევ შემოვაქვს, დიდი მადლობა გითხრისთვის, მაგას ვაპირებდი. რა თქმა უნდა, აი კიდევ რა სხვაობა არის, კიდევ რომ ფუნქციური შეფასების დროს, ხო, ადამიანის ფუნქციონირების შეფასების დროს, ბავშვის შემთხვევაში ამ ეტაპზე ვეკითხებით მის კანონიერ წარმომადგენელს და დასრულის შემთხვევაში თუ ამ ადამიანს შეუძლია მონაწილეობა, ეს რა თქმა უნდა მასთან ხდება ინტერვიუ და შეფასება, თუ არა და ის ესწრება ამ პროცესს, თუ მისი კანონიერი წარმომადგენელი ან ოფიციალური მხარდამჭერი არის და სწორედ მას ვეკითხებით. რა თქმა უნდა, ეს შეიძლება იყოს სუბიექტური, მაგრამ მნიშვნელოვანია ის ამ ადამიანის აზრის გათვალისწინება, რომ
როგორ ახერხებს ის ყოველდღიურობაში ჩართვას. აქ შეიძლება კულტურული ნაწილიც ძალიან წამყვანი იყოს, იმიტომ რომ ჩვენთან რომ საუბრობთ სამედიცინო და სოციალური მოდელი, სამედიცინო მოდელი კიდევ თავის, ასე რომ ვთქვათ, ცუდზე გავლენას იმით ახდენს, რომ ხშირია ხოლმე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების პოტენციალის არასწორად აღქმა თავად ოჯახის წევრებშიც, რომ დამოუკიდებლობის ნაკლებ შესაძლებლობას აძლევენ და შეიძლება ფუნქციონირების შეფასების დროს გამოიკვეთოს ის, რომ ამ ადამიანს ნაკლები აქვს და უშუალოდ პოტენციალი ნაკლებად არის ჩართული, მაგრამ თავი რა არის, რომ ვიწყებთ აქედან, ვეკითხებით მას და მე რა თქმა უნდა ეს ყველაფერი უნდა იყოს გათვალისწინებული იმაშიც, რომ როგორ გაძლიერდეს მისი დამოუკიდებლობის ხარისხიც, რომ თავად თუ არის შესაძლებელი ადამიანებმა თავად წარმართონ თავისი ცხოვრება. ანუ მათი მონაწილეობა სწორედ ფუნქციური შეფასების ის იქნება სოციალური პროფილი, აი აქ უკვე ძლიერდება ამ პროცესში. და ყველაფერს რა თქმა უნდა ვიტოვებთ იმას, რომ ეს საპილოტო პროგრამა შემდეგ უკვე დანარჩენ რეგიონებშიც გადაინაცვლებს და უკვე თქვათ მომავალ ჩვენს შეხვედრაზე ამის შესახებ ვისაუბრებთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენს სტუმრობისთვის, ამ ინფორმაციის მოწოდებისთვის. მაგული შაღაშვილი, გაეროს ბავშვთა ფონდის კონსულტანტი შეზღუდული შესაძლებლობის საკითხებში და ნინო ოდიშარია, ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური დაცვის დეპარტამენტის ხელმძღვანელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმრები. დიდი მადლობა. მადლობა. ჩვენ კი გადავდივართ შემდეგ თემაზე. 11 ივნის საქართველოს პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დივანს მაიკ პომპეოს სახელმწიფო დეპარტამენტში შეხვდა. შეხვედრის შემდეგ საჯარო განცხადების გაკეთებისას მხარეებმა ისეთ საკითხებზე ისაუბრეს, როგორიც რუსეთის ხელისუფლების მხრიდან საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია, ნატოში ინტეგრაცია, უსაფრთხოება, თანამშრომლობა სამხედრო და ენერგეტიკულ სფეროებში, სასამართლო და საარჩევნო სისტემა, ასევე რეგიონის სატრანზიტო და ეკონომიკურ ცენტრად ფორმირება. მაიკ პომპეოს შეხვედრა მამუკა ბახტაძესთან საქართველო-ამერიკის სტრატეგიული პარტნიორობის ქარტის 10 წლის თავისადმი მიძღვნილი ღონისძიებების ფარგლებში გამართა. საქართველომ და შეერთებულმა შტატებმა სტრატეგიული პარტნიორობის ქარტიას ხელი 10 წლის წინ 2009 წლის იანვარში მოაწერეს. სტრატეგიული პარტნიორობის 10 წლის იუბილეზე მხარეებმა ერთობლივი დეკლარაცია მიიღეს. ჩვენ ახლა შეხვედრის დეტალების შესახებ ვისაუბრებთ ამერიკის ხმის ჟურნალისტ ეკა მაღალდაძესთან ერთად. ეკა უკვე ხაზია. ეკა, გამარჯობა, როგორ გესმის ჩვენ? მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. ეკა, მოგესალმებით. დავიწყოთ საუბარი ამ შეხვედრის მნიშვნელობის შესახებ. ვინ ესწრებოდა მას და ვინ ელოდებოდა? ეს პრემიერ-მინისტრის საკმაოდ ხელი ვიზიტია შეერთებულ შტატებში, ის 5 ივნის დაიწყო, ის სხვადასხვა შტატზე სტუმრა და სულ რამდენიმე დღიანი ვიზიტი აქვს ვაშინგტონში, თუმცა დატვირთული საკმაოდ მაღალი რანგის შეხვედრებით. ეს იყო შეხვედრა სახელმწიფო დეპარტამენტში, შემდეგ გამართა შეხვედრა დონალდ ტრამპის მრჩეველთან ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში, აქვს შეხვედრები კონგრესის წარმომადგენლებთან, მათ შორის საგარეო კომიტეტის წევრებთან, ის მონაწილეობს ასევე ყოველწლიურ კონფერენციაში, ამერიკა საქართველოს სტრატეგიული თანამშრომლობისადმი მიძღვნილ კონფერენციაში და დღესაც დღის ბოლოს გამართება დიდი მიღება, რომელიც ყოველწლიურად იმართება საქართველოს დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნავად და ამერიკა საქართველოს მეგობრობის ნიშნად. შესაბამისად, გუშინ იყო ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შეხვედრა მაიკ პომპეოსთან სახელმწიფო დეპარტამენტში, რომელსაც ჩვენ ვესწრებოდით, როდესაც მოგვიანებით გაკეთდა განცხადებები პრესასთან. მაიკ პომპეომ, როგორც იცით, კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი იმას, რომ შეერთებული შტატები მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, მის სუვერენიტეტს, შეაქო საქართველო განძლეობისთვის, რომელიც მან გამოიჩინა 2008 წლის შემდეგ. და როგორც თქვენ აღნიშნეთ, ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ეს ყველაფერი დროში ემთხოვა 10 წლის იუბილეს, მას შემდეგ რაც საქართველოსა და ამერიკის სტრატეგიული პარტნიორობის ქარტია გაფორმდა. ეკა, საინტერესოა, სხვადასხვა თემაზე გაკეთდა აქცენტი, როგორც აღნიშნეთ. საინტერესოა კონკრეტულად ნატოში გაწევრიანებასთან დაკავშირებით, რა სახის განცხადება გაკეთდა კონკრეტულად პომპეოსთან შეხვედრის დროს და ასევე აი ამ სხვადასხვა შეხვედრის ფარგლებშიც. დიახ, მაიკ პომპეომაც გუშინ განაცხადა, რომ საქართველოს პროგრესი მას მატებს თავდაჯერებას და ადლებს იმის უფლებას, რომ პრეზიდენტ ტრამპისა და ამერიკის ადმინისტრაციის ხელისუფლების სახელით თქვას, რომ ამერიკა განაგრძობს საქართველოს მხარდაჭერას ნატოში ინტეგრაციის გზაზე. და ეს იყო კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი, რომ ამერიკა ურყევად უჭერს მხარს ამ ყველაფერს და მან კიდევ ერთხელ მოუწოდა მაგალითად რუსეთსაც, რომ შეასრულოს 2008 წელს ცეცხლის შეწყვეტის შესახებ
Ეგ როგორც ვიცით, რუსეთის აგრესიის შესახებ ორივე მხარე გააკეთა თავისი განცხადება, ჰქონდათ აქცენტები ამ გზავნილების შესახებაც, რომ გვესაუბროთ თუ შეიძლება. Ეხლა როგორც თქვით, მაიკ პომპეომ კიდევ ერთხელ გააღნიშნა, რასაც ამერიკის ხელისუფლების წარმომადგენლები ძალიან ხშირად უსვამენ ხაზს, რომ ამერიკა ურყევია თავისი პრინციპისადმი, რომ არ აღიაროს უკანონო ოკუპაცია რუსეთის მიერ საქართველოს რეგიონებისა და რომ საქართველოს უჭერს მხარს მის სუვერენიტეტს საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში. კიდევ ერთხელ, როგორც თქვით, შეაქო საქართველო იმისთვის, რომ ის მან არნახული გამძლეობა და გამბედაობა გამოიჩინა და მას შემდეგ რაც ის გახდა რუსეთის აგრესიის მსხვერპლი 2008 წელს და სწორედ 2009 წელს გაფორმდა ამერიკა საქართველოს სტრატეგიული პარტნიორების ქარტია, რომლის 10 წლის იუბილესაც აღნიშნავენ და ამ იუბილეს აღსანიშნად გამოქვეყნდა კიდე სპეციალური დეკლარაცია, რომელშიც კვლავ ეს პარტნიორობისა და ურთიერთთანამშრომლობის პრინციპები არის ხაზგასმული. რაც შეეხება თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებს, რომ მიუყვეთ ისევ, საინტერესოა რა განცხადება გააკეთა კონკრეტულად ავღანეთის მისიისა და საქართველოს ჩართულობის შესახებ, რა განცხადებები გაკეთდა. დიახ, მაიკ პომპეომ კიდევ ერთხელ გადაუხადა მადლობა ქართულ ჯარისკაცებს, რომლებიც ამერიკელი ჯარისკაცების და ნატოს მისიის წარმომადგენლების მხარდამხარ იბრძვიან ავღანეთში თუ სხვა მისიებში და მან თქვა, რომ საქართველოს წვლილი გლობალური მშვიდობისა და უსაფრთხოების უსაფრთხოებაში და უსაფრთხოების დაცვაში შეტანილი წვლილი საქართველოს მიერ არის ძალიან მნიშვნელოვანი და რომ ძალიან გამბედავად და მამაცად იბრძვიან ქართული ჯარისკაცები. მან ესევე ახსენა ის ჯარისკაცები, რომლებიც დაიღუპნენ ამ მისიებში და ის ადამიანები, რომლებიც კვლავ აგრძელებენ მხნედ და გამბედავად ბრძოლას ტერორიზმის წინააღმდეგ და ბრძოლას ამ სხვადასხვა საერთაშორისო მისიაში და ასევე სწორედ ამ კუთხით და ასევე ნატოს კუთხითაც კიდევ ერთი აქცენტი გაკეთდა, რომ საქართველო, რომელიც ნატოს ასპირანტი ქვეყანაა, უკვე ხარჯავს მთლიანი შიდა პროდუქტის 2%-ს საკუთარ თავდაცვაზე, რაც ჩვენ კარგად გვახსოვს, რომ პრეზიდენტი ტრამპი კამპანიის დროსაც და მოგვიანებითაც უკვე მის საერთაშორისო შეხვედრებზე სამიტების დროს და ასე შემდეგ ნატოსთან ურთიერთობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი იყო სწორედ ეს, რომ დონალდ ტრამპი გამუდმებით აკრიტიკებდა ნატოს წევრ საკმაოდ ისეთ მნიშვნელოვან დასავლურ მაღალგანვითარებულ ქვეყნებს, რომ ისინი არ ხარჯავენ საკმარის თანხებს თავდაცვაზე და მაიკ პომპეომ შეაქო საქართველო იმისთვის, რომ ის არის ასპირანტი ქვეყანა, რომელიც ასრულებს ამ პრინციპს და 2%-ს ხარჯავს თავდაცვაზე რაც გლობალური უსაფრთხოებისთვის და ნატოს მოკავშირე ქვეყნებისთვის, ისევე როგორც ალიანსის პარტნიორი ქვეყნებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეგა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი განცხადება ეს იყო მაიკ პომპეოს მხრიდან, იმედის გამოთქვა, რომ საქართველოს მთავრობა ბოლომდე მიიყვანს ანაკლიის პორტის პროექტს და არ გაჩერდება თქვათ ეს პროექტი ამდანად მნიშვნელოვანი და ეს რომ თქვა საყურადღებო იყო ეს განცხადება იმ ინციდენტის შემდეგ, რომელიც ეხება ანაკლიის პორტს. ნამდვილად მაიკ პომპეომ ეს აღნიშნა თავის ძალიან მოკლე განცხადებაში, რომელიც პრესასთან გააკეთა. მან ისაუბრა, რომ თქვათ, ძალიან მნიშვნელოვანია სასამართლო რეფორმის განხორციელება, ძალიან მნიშვნელოვანია თავისუფალი და დემოკრატიული არჩევნები ქვეყნისთვის და სწორედ ამავე კონტექსტში ისაუბრა მან ანაკლიის პორტის შესახებ. მან თქვა, რომ იმედს გამოთქვამს, რომ შეხვედრისას გამოთქვა იმედი პრემიერ-მინისტრთან, რომ საქართველოს შეძლებს დაასრულოს ბოლომდე მიიყვანოს პორტის პროექტი და რომ ეს არის ამერიკის ინტერესებშიც, რომ ეს მნიშვნელოვანია საქართველოს ეკონომიკური განვითარებისა და დამოუკიდებლობისთვის, იმისთვის, რომ ის არ აღმოჩნდეს რუსეთისა და ჩინეთის ეკონომიკური ინტერესების მსხვერპლი და მან თქვა, მან ასევე აღნიშნა, რომ რუსეთი და ჩინეთი არის ის ქვეყნები, რომლებსაც საქართველოსთვის საუკეთესო სურვილები და მიზნები ნამდვილად არ აქვთ გულში, ანუ მათ არ აქვთ საუკეთესო ზრახვები საქართველოს მიმართ. სწორედ ამ კონტექსტში ისაუბრა მან ანაკლიის პორტის დასრულების და განხორციელების აუცილებლობაზე. ეკა, ძალიან დიდი მადლობა თქვენ საუბრისთვის. ამერიკის ხმის ჟურნალისტი ეკა მაღალდაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელსაც ვემშვიდობებით, მაგრამ ამავე თემაზე საუბარს ვაუგზავნებ ჩვენს უკვე შემდეგ სტუმართან, დავით ბრაგვაძესთან, რომელიც Skype-ის საშუალებით რამდენიმე წუთში შემოგვერთდება. უშიშროების საბჭოს ანალიტიკური დეპარტამენტის ყოფილი დირექტორი დავით ბრაგვაძე გვესაუბრება საქართველო-ამერიკის სტრატეგიული ქარტის 10 წლისთავისადმი მიძღვნილ ღონისძიების ფარგლებში გამართულ შეხვედრაზე, რომელსაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე ესწრებოდა.
და მამუკა ბახტაძე გუშინ შეხვდა შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივან მაიკ პომპეის, თუმცა როგორც აღნიშნა ვიზიტის ფარგლებში გარდა კონკრეტული ამ შეხვედრისა დაგეგმილია ასევე სხვადასხვა ღონისძიებების სხვადასხვა სახის შეხვედრა, თუმცა ჩვენ დავით ბრაგვაძესთან ერთად კონკრეტულად ბახტაძისა და პომპეოს შეხვედრას მიმოვიხილავთ. ეს შეხვედრა ეკონომიკურად ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბევრი სხვადასხვა საკითხი მიმოიხილეს, როგორც არის რუსეთის ხელისუფლების მხრიდან საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია, ნატოში ინტეგრაცია, უსაფრთხოება და ასე შემდეგ. დავით გვერდაბა Skype-ის საშუალებით, დავით მოგესალმებით. გამარჯობა. დავით, საუბარი დავიწყოთ იმ განცხადებების ზოგადი მიმოხილვით, იმიტომ რომ ბევრ სხვადასხვა მნიშვნელოვან თემას შეეხო პრინციპში ორივე წარმომადგენელი ამ შეხვედრის. თქვენთვის რომელი იყო თქვათ განსაკუთრებით საყურადღებო ან მოულოდნელი? როგორ შეაფასებთ ამ განცხადებებს? ენმა წინასწარმა პრინციპში ყველაფერი მიმოიხილა, ან შევეცდები როგორც რაღაცა ხალი ვთქვა თქვენ მაყურებლისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი განცხადებები გეკეთა მართლა თელი მიმართულებებზე, იქნებოდა ეს სასამართლო, არჩევნების ზოგადად დემოკრატიული განვითარების პროცესი, ანაკლიის სპორტი, თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პირადად ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი განცხადება იყო ის, რომ ტრამპის ადმინისტრაციამ მაიკ პომპეოს პირით კიდევ ერთხელ გითხრა, რომ ისინი მხარს უჭერენ ჩვენს ევროატლანტიკურ მისწრაფებებს და ყოველთვის ამერიკის შეერთებული შტატების ისეთ გაგრძელებს საქართველოს ხანდაჭერას ამჯერ. ჩემი აზრით ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი გზავნილი, რაც ჩვენ ვაშინგტონიდან მოვისმინეთ ტრამპის ბახტაძის ვიზიტის. დავით, განცხადებებს დაუბრუნდებით, თუმცა ასევე მნიშვნელოვანია მიმოვიხილოთ დიპლომატიის ენა და განცხადებების წონა, ანუ რა ტონალობაში იყო ნათქვამი და რაზე შეიძლება ვიმსჯელოთ ამ ტონის და ფორმის მიხედვით. შეიძლება ვთქვათ, რომ ეს შეხვედრა იყო წარმატებული თუ გარკვეული იმედგაცრუებასაც ჰქონდა ადგილი? ხო, საინტერესო კითხვაა. საქმე იმაშია, რომ შეხვედრა ჩემი აზრით, მაი ჩემი შეფასებით წარმატებული იყო და შემდეგი შეხვედრებიც იმედი მაქვს, რომ ასეთივე კაფიონ გზავნილებით აღინიშნება როგორც თევადელი, მაგრამ თავარი აქ მას ის არის, რომ შეიძლება შთაბეჭდილება დარჩეს ვინმეს, რომ აქ ამერიკის შეერთებული შტატების თვითონ გარკვეული განაწყვეტინებაც შეიმჩნეოდა განცხადებებში, განსაკუთრებით როდესაც ანაკლიის პორტზე იყო საუბარი. საქმე იმაშია, რომ საქართველოში ამ ცოტა სხვა გამოხმაურება ჰქონდა, სხვა რეზონანსი ჰქონდა ამ ყველაფერს და სხვანაირად ესმით, ცადი ახლა იქნება ეს ხელისუფლება თუ პოლიტიკური ოპოზიცია, ამას სხვადასხვანაირად თითქულობს და თავის ამჩევებს სხვანაირად ვითარგმნის. ჩემი აზრით, მაინც ამერიკის შეერთებული შტატები არ უნდა განვიხილოთ ისეთ ქვეყნად, როგორც დაუშვათ რუსეთია, რომელიც კაპიო დირექტივებით ელაპარაკება საკუთარ პარტნიორებს თუ იმ ქვეყნებს, რომელსაც მოიაზრებს საკუთარი გავლენის სფეროში. ამერიკის შეერთებული შტატები არ არის ჩემი გადასახედიდან ის ქვეყანა, რომელიც ასე დირექტივებს ეცაუბრობს. ეს უფრო იყო ალბათ რეგულარული რეკომენდაციები და ის ხაზგასმას, რომ საქართველოში ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვს კაფეო ინტერესები და კარგი იქნება ამ ინტერესების გათვალისწინება როგორც საქართველოსი, ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებს. ნუ ეს ხო ცოტა ჩვენთვის ცოტა უცნაური იყო და უშე ჩინეთის რუსეთთან ერთად მოხსენიება ერთ კონტექსტში, იმიტომ რომ ჩინეთთან ჩვენ არ გვაქვს ისეთი ურთიერთობები როგორც რუსეთთან, ან თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი გვაქვს და ვიღო პროპაგანდული ფესტივალის კონტექსტში, თუმცა ამერიკის შეერთებული შტატების და ჩინეთის სავაჭროვის ფონზე საქართველოს კონტექსტში ამერიკელებმა მოიხსენიეს ჩინეთი და ამისთვის რომ მასაც არ აქვს რუსეთის მსგავსად კეთილი სულები საქართველოს იყო როგორც ღია ეს დეპარული. მნიშვნელოვანი იყო მაიკ პომპეოს მხარდაჭერა, ალბათ რომელიც მან გამოხატა იმ ფრაზით, რომ აღნიშნა, რომ არის ჩვენი მუდმივი პარტნიორი ნატოსკენ მიმავალ გზაზე. რა სახის დადებით შედეგების და პოზიტივის მომტანი შეიძლება იყოს ეს განცხადება ჩვენი ქვეყნის? რა თქმა უნდა, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება. ასეთ განცხადებს ამერიკელი ნატოჩინოსები აკეთებენ ხშირად და რაც ხშირად დააკეთებენ, ყოველი მათგან არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არ არის სულ ერთი, რას ითვლიან ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩვენზე და ის, რომ ტრამპის ადმინისტრაცია, რომელიც დიდი შანსია კიდე 4 წლის განმავლობაში იყოს ამერიკის ხელისუფლებაში, კიდე უჭერს ხარს საქართველოს ევროატლანტიკურ მისწრაფებებს, არის სასახა პროგრესის მანიშნებელი ამ მიმართულებით ჩვენი ქვეყნის
ჩვენ ხადია, ჩვენ მიზანი არის ნატოში გაწევრიანება, თუმცა თუ ამ მიზანს ვერ მივაღწევთ, ეს შეიძლება აისახოს სხვა სახის ბენეფიტებში, მაგალითად ჩვენ ხედავთ, როგორი უჭიდროა ამერიკის შეერთებულ შტატებისა და საქართველოს თანამშრომლობა თავდაცვის ძალების გაძლიერების კუთხით, რეფორმების კუთხით, შეიარაღების მოწოდების კუთხით და ასე შემდეგ. მიმაჩნია, რომ მომავალშიც ამერიკის შეერთებული შტატები გააგრძელებს ჩვენი შეიარაღებული ძალების ხარდაჭერას და ძალიან კონკრეტულ რაღაცებში აისახება და არ იქნება მხოლოდ რაღაც განცხადებების დონეზე ეს ხარდაჭერა არ დარჩება. დავით, მნიშვნელოვანია ასევე მიმოვიხილოთ სასამართლო სისტემაში მიმდინარე პროცესების შესახებ გაკეთებული განცხადება და ასევე არჩევნების მეორე ტურისტის ჩატარებული კამპანიის შესახებ განცხადებაც, რომ უფრო დეტალურად განვიხილოთ. ხო, სასამართლოთი დავიწყებ. მე არა ვარ ხო მაგის განსაკუთრებული ექსპერტი, თუმცა ზოგად დონეზე რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ხაზგასმ განიშნავს საქართველოში დამოუკიდებელი სასამართლოს არსებობის აუცილებლობა, საჩვენთვის არის ასევე მხოლოდ პოლიტიკური შედეგების მომტანი შეიძლება იყოს. ეს კიდევ ერთხელ შეიძლება შევთვალოთ მეგობრულ ჟესტად, მეგობრულ მესიჯად, ნუ შეიძლება ცოტა საყვედურ ნარევად, მაგრამ ცხადია, რომ ამერიკის შეერთებული შტატები დაინტერესებულია საქართველოში სამართლიანი სასამართლოს ჩამოყალიბებით და ეს მხოლოდ პოზიტიურად შეიძლება აიცილოს იმ რეფორმებზე, რომელიც ჩვენ ამილახულებით გეგმავთ. რაც შეეხება არჩევნებს და მეორე ტურს, ნუ პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ იგივე გზავნილები მოვისმინეთ ჩვენ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო გუნდისგან. გაზეთს ჩვენ შემთხვევაში არასამთავრობო სექტორი, სამოქალაქო სექტორი აპელირებს. ეს ჩემი აზრით უნდა განვიხილოთ არა იმდენად ამ შუალედური არჩევნების, არამედ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების კონტექსტში. 2020 წლის არჩევნები არის მნიშვნელოვანი წყალგამყოფი ალბათ ქართული დემოკრატიისთვის, უბრალოდ იმ აი შევადარებით 2012 წლის არჩევნებს, იმიტომ რომ ჯერ არ ყოფილა საქართველოს ისტორიაში რომ ერთი და იგივე ხელისუფლება სამი ვადით დარჩენილი იყო ძალაუფლებაში. ამის შანსი ქართულოსნებს რა თქმა უნდა აქვს, თუმცა ყველას აქვს მოლოდინი რომ რაღაც განსაკუთრებული მოხდება 2020 წლის არჩევნებზე. თუნში მოვისმინეთ ჩვენ ჰილარი კლინტონის განცხადება, რომელიც ამბობდა, რომ ხელისუფლების მშვიდობიანი გადაბარება მნიშვნელოვანია საქართველოსთვის. დღეს ეს ტერმინოლოგია არ მოვისმენია, თუმცა ხაზგასმის მოვისმინეთ ის, რომ მნიშვნელოვანია არჩევნების სამართლიანი არჩევნების დაცვა. ეს ალბათ უფრო 2020 წლის არჩევნების კონტექსტში იქვა და იმედი გვაქვს ყველას, რომ ამას ხელისუფლება გაიგებს სწორად და სამართლიან საპარლამენტო არჩევნებს ჩავატარებს საქართველოში. დავით, ამ შეხვედრის მიმართ ხელისუფლების გამოხმარებაც საინტერესოა, თუმცა მანამდე მინდა კითხოთ შეხვედრის ფარგლებში მიღებული დეკლარაციის შესახებ, უფრო მეტი ინფორმაცია რომ მოგვაწოდოთ და მისი მნიშვნელობის შესახებაც რომ გვესაუბროთ. ხო, ან ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია ფორმალურად აისახოს ხოლმე ის გზავნილები და განცხადებები, რასაც ჩვენ პარტნიორები ხარდაჭერი განცხადებები და ისინი აკეთებენ ჩვენთან მიმართებაში. და ცხადია ყოველ ასეთ ჯერზე, თუ ეს განცხადებები, ზეპირი განცხადებები იქნება დოკუმენტირებულიც სხვადასხვა ფორმით, რა თქმა უნდა, ამასაც ესეც ცალკე შეიძლება განვიხილოთ ხოლო დადებითად. ჩვენ აღნიშნეთ, რომ ეს პრემიერის ვიზიტი ამ შემთხვევაში სიმბოლურად ემთხვევა საქართველოს და ამერიკის სტრატეგიული პარტნიორობის ქარტიის 10 წლის იუბილეს. ეს დოკუმენტი არის ჩვენთვის უკიდურესად მნიშვნელოვანი და ფუნდამენტური მნიშვნელობის მქონე დოკუმენტია, როგორც საქართველოს უსაფრთხოებისთვის, ასევე ეკონომიკური განვითარებისთვის, სხვა მთელი რიგი საკითხებისთვის. აქედან გამომდინარე, ამ ღონისძიებების ფარგლებში კიდევ ერთხელ ხაზგასმა იმის, რომ ამერიკის შეერთებული შტატები რჩება ჩვენს ურყევ მეგობრად და პარტნიორად და ამას აფიქსირებს ყველა შესაძლო საშუალებით, არის ძალიან კარგი და მისაწვდომი.
და ასევე მნიშვნელოვანი ადგილი და შემდგომში უკვე გამოხმაურება დაეთმო ანაკლიის სპორტის საკითხს, როგორც ხელისუფლების მხრიდან, ასევე ოპოზიციის მხრიდანაც. რაც შეეხება პომპეოს განცხადება, პომპეომ იმედი გამოთქვა, რომ საქართველო ანაკლიის პროექტს ბოლომდე მიიყვანს და პომპეოს თქმით, ეს პროექტი ხელს შეუწყობს საქართველოს დაახლოებას თავისუფალ ეკონომიკებთან და ქვეყანას თავიდან არიდებს რუსეთისა და ჩინეთის ეკონომიკური გავლენის ქვეშ მოხვედრას. თქვენ დაიწყეთ ამ თემის შესახებ საუბარი, თუმცა შემდეგ კითხვაზე გადავედით და ახლა უკვე აი დეტალურად რო გავყვეთ, ასე ვთქვათ, აი ამ ნაწილსაც. ხო, ალბათ ანალიზის საკითხი არის ყველაზე ესეთი მრავალმხრივი ინტერპრეტაციის საშუალებას იძლევა ხელისუფლების მომხრეებისაც, მათი ოპონენტებისთვის, ანუ ყველანაირად შეიძლება საიკითხო ის განცხადება, რაც მაი პომპეო ამ საკითხთან დაკავშირებით გააკეთა. ჩემი პირადი მოსაზრებით ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ასეთი მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტის მიმართ აფიქსირებს ასეთ პოზიციას. ამ ერთი მხრივ ჩანს ის, რომ ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესში, მას აქვს ეკონომიკური ინტერესები ანაკლიაში, რაც პოზიტიურად აისახება ქართულ ეკონომიკაზეც. მეორე მხრივ, ჩემი სპეციალობიდან გამომდინარე, მე უფრო ამას კომუნიკურზე მეტად ანაკლიაში მივხედა უსაფრთხოების კონტექსტში, იმიტომ რომ ანაკლიის პორტი შეიძლება იქნა ბევრი ლაპარაკი იყო და ბოლო პერიოდში პორტში ხმატოვანი პორტის გაკეთებაზე, გვაქვს კიდევ ერთი პორტი ბათუმში, მაგრამ ანაკლია მის მდებარეობიდან გამომდინარე იქნება უსაფრთხოების გარანტია საქართველოსთვის და ოკუპირებული ტერიტორიების სიახლოვეს მაწყლოვანი პორტი, რომელშიც იქნება ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესები, ცხადია, რომ საქართველოს უსაფრთხოებას, საქართველოს მდგრადობას ამ მიმართულებით კიდევ უფრო გაამყარებს. აი, ცალსახად შემიძლია ვთქვა, რომ არ ვიცი როგორ, ვინ როგორ გაიგებს ამ განცხადებას, მაგრამ თუ პომპეოს განცხადება იქნება ბიძგი იმისთვის, რომ ეს პროექტი სწრაფად განხორციელდეს, ჩვენ მხოლოდ უნდა მივესალმოთ ამას, იმიტომ რომ ეს არ არის ახალი იდეა, ეს არ არის ახალ ხელისუფლებისა და საქართველოს არ წინა ხელისუფლების იდეა. 21 საუკუნის დასაწყისიდან, ჯერ კიდევ ედუარდ შევარდნაძე რომ იყო საქართველოს პრეზიდენტი, საუბარი მიდის იქ ანაკლიაში ღვაწლოვანი პორტის მშენებლობაზე. სამწუხაროდ ვერცერთმა ხელისუფლებამ, მესამე ხელისუფლება ეს უკვე ეს საკითხი ვერ მიიყვანა ბოლომდე, ბოლო პერიოდში გარკვეული ძვრები ამ მიმართულებით არის. არც ამერიკის შეერთებული შტატების პოზიცია ყოფილა ამ საკითხთან დაკავშირებით, არც ამერიკის იმპაქტიო და თუ ეს ყველაფერი ერთისმხრივ ჩვენი სურვილი, მეორე მხრივ ამერიკული ინტერესი და საქართველოს ეს უსაფრთხოების კონტექსტი კარგად იქნება გააზრებული როგორც ჩვენი პარტნიორების მხრიდან, ასევე საქართველოს ხელისუფლების მხრიდან. ამით ყველა დარჩება მოგებული რეგიონის, ჩვენი ქვეყანაც და ჩვენი პარტნიორები. ძალიან დიდი მადლობა დავით ამ შეფასებებისთვის და საუბრისთვის. დავით ბრაგვაძე უშიშროების საბჭოს ანალიტიკური დეპარტამენტის ყოფილი დირექტორი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენ კი დღეს ვამშვიდობებით უკვე მაყურებელს. გადაცემა #ახალი თემებით დაბრუნდება ხვალ ზუსტად 19 საათზე. დროებით.